კავშირის საშუალებები, მძიმე ტექნიკა და სამხედრო აღჭურვილობა. ეს ახალციხის ჯავშან-სატანკო სასწავლო ცენტრი შეიარაღების ის არასრული ჩამონათვალია, რომლის დათვალიერებაც რიგით ახალციხელებს დღეს ავტოსადგურის ტერიტორიაზე მხოლოდ დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით შეეძლოთ. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები ახალციხის ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე ჯავშან-სატანკო სასწავლო ცენტრის შეიარაღების გამოფენით გაიხსნა. 10 საათიდან საღამოს 6 საათის ჩათვლით მსურველებს შესაძლებლობა ჰქონდათ სამხედრო აღჭურვილობა და მძიმე ტექნიკა დაეთვალიერებინათ. ეს დღე განსაკუთრებით სახალისო პატარებისთვის იყო, რომლებმაც სამხედრო ფორმები მოირგეს და ტექნიკასთან ფოტოები გადაიღეს. ტანკებთან გადავიღე და კიდე თოფებით გადავიღე და ისა აქ ყოფნა ძალიან მომწონდა, ყოველ წელს მოვდივარ. ძალიან კარგი იყო ეს დღესასწაული. ეს არის თავისუფლების დღესასწაული, დამოუკიდებლობის დღესასწაული. ვარ ძალიან ბედნიერი, აქ ყოფნა ძალიან მიხარია. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. მინდა მიულოცო საქართველოს, სრულიად საქართველოს დღევანდელი დღე გამძლიერებული იყოს, საქართველოს გამწყინებული იყოს და სულ ყველაფერი კარგად წასულიყოს. საქართველოს დამოუკიდებლობის დღესადმი დაკავშირებით გამოფენილი არის ჯავშან-სატანკო სასწავლო ცენტრის ჯავშან ტექნიკა. დღის განმავლობაში, ესე იგი ვიქნებით 18 საათამდე და დღის განმავლობაში მოსულ სტუმრებს გავათვალიერებინებთ არსებულ ჯავშან ტექნიკას. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები სპორტული შეჯიბრებით გაგრძელდა. ახალციხელმა მძლეოსნებმა სტარტი შოთა რუსთაველის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიიდან აიღეს. ახალციხის ცენტრალურ სტადიონზე საფინალო მატჩი გაიმართა ფეხბურთში, სადაც ერთმანეთს ქალაქის საჯარო სკოლები დაუპირისპირდნენ. ახალციხის ციხის ტერიტორიაზე ტურნირი მოეწყო ჭადრაკში, ჭიდაობასა და მკლავჭიდში. ბაიკერებმა კი ახალციხელი მაყურებლისათვის მოტოშოუ გამართეს. სპორტულ ღონისძიებებში გამარჯვებულები მერიისაგან სერტიფიკატებით, თასებითა და ფასიანი საჩუქრებით დაჯილდოვდნენ. დღესთან დაკავშირებით იმართება სპორტული ღონისძიებები, გეგმიური ღონისძიებებია ეს მერის დაფინანსებით ხდება. აი ფეხბურთი დაწყებულია სტადიონზე მიმდინარეობს ფინალური მატჩი, სადაც ერთმანეთს პირველი სკოლა და მეორე სკოლა ეჯიბრებიან. ქალაქში გაიმართება გარბენა და სადაც ყველა სრული შეუძლია მონაწილეობა მიიღოს. ასევე დაგეგმილია ღონისძიებები კლავჭიდში, ჭიდაობაში და ჭადრაკში. 2-0 გავიმარჯვეთ, კაი თამაში გამოვიდა, კაი ბიჭები იყვნენ და საბოლოო ჯამში გამარჯვება პირველ სკოლას შეხვდა. სპორტის გარდა ახალციხის ციხის ტერიტორიაზე კულტურული ღონისძიებებიც მოეწყო. გაიმართა ღვინის ფესტივალი, ხალხური რეწვის ნიმუშების და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა. ატარებს კი თოჯინების თეატრმა უმასპინძლა. დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი სპორტული და კულტურული ღონისძიებები ახალციხის მერის ორგანიზებით მოეწყო, როგორც მეცხრე არხთან. კულტურის სამსახურის უფროსი მარინა გოგოლაძე განმარტავს, აღნიშნულისათვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 1000 ლარი დაიხარჯა. უკვე 12 საათიდან იყო გამოფენები, აგერთ ხედავთ რეწვის ოსტატთა ნამუშევრების, მხატვრების სადღაც 5:30-ზე ვიწყებთ საზეიმო კონცერტს, სადაც მონაწილეობას ღებულობენ ქალაქ ახალციხის ფოლკლორული ანსამბლები, ქორეოგრაფიული სიმღერის ინდივიდუალური შემსრულებლები. ჩემთვის ეს არის ის დღე, რომელსაც მე ყოველთვის აღნიშნავდი იმ დროსაც, როდესაც ამის აღნიშვნა ცოტა რთული იყო და ძნელი იყო და ამაზე შეიძლება კიდეც დაეჭირეთ თავის დროზე და ჩემთვის ეს დღე ყოველთვის არის დამოუკიდებლობის დღე. მე ვთვლი რომ ამ დღეს ნამდვილად აი ზუსტად ესეთი ზარზეები უნდა იყოს. 26 მაისი საქართველოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღესასწაულია, რომელიც სათავეს 1918 წლიდან იღებს. ამ დღეს ეროვნულმა საბჭომ საქართველოს დამოუკიდებელ რესპუბლიკად გამოაცხადა, თუმცა 2 წლის შემდეგ საქართველოს რესპუბლიკა დამოუკიდებლობას კარგავს და 1991 წელს კი რეფერენდუმის გზით ისევ იხსენებს. უკვე 24 წელია საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს.